Και εγώ θέλω να μην είμαι ξέρω εγώ που θέλω να με ρωτώ με τι. Αν μην το έχεις κατώ χαιρετώ να μου το είναι με ιεράξ, ρομόλι τσάρα που έχεις νέα κάμπτε. Πήρω λίξη για όχι σνή. Τσί να μου δώλεις ρομόλι τσάρα βάτσκετ. Να κοίτα. Continue. Აი აქ როგორც ხედავთ, ცოტა დაშორებები დიდია და ტოპოლოგიის უკეთესია დაშორებები ცოტა ნაკლები იყოს, ანუ რამოდენიმე ხაზი დავუმატოთ, ეგ უკეთესია. შევიდეთ ერთაბლ ფოლიში, სადაც მხოლოდ ერთი ფეხი გვაქვს. და ჩვენი დავუმატოთ ეს ხაზები. შეგვიძლია ეს გავაკეთოთ რა თქმა უნდა ამ ეჯების მონიშნით და კონექტის დამატებით. მაგრამ აგიხსენით სტრაპ გზას, რომელსაც ჰქვია Swift Loop. ზემოთ ამ ენით თუ არ გითიშეთ, შეიძლება მათ შეხვდათ ეგ იარაღი, მაგრამ მე მირჩევნია ეს იარაღი მქონდეს ხილაკზე, რომელსაც ხშირად გამოვიყენებ. L-ი ამ შემთხვევაში არის დაყენებული მარცხენა ხედვაზე, ანუ გადავყევარ მარცხენა ხედვაზე, P არის პერსპექტივა, ანუ რა სადაც ვიყავით. Ctrl L ღილაკი არაფერზე არ აყენია, ამიტომ შევალ customize, customize user interface. შემდეგ მოუწევდნენ Swift Loops. როგორც ხედავთ, აქ არის Swift Loop, მოუნიშნე მას. ავირჩიო Ctrl L-ს და assign. ახლა რო გავთიშოთ ეს და Ctrl L-ს რო დავაჭირო, როგორც ხედავთ, ჩნდება ხაზი იმ ადგილას, სადაც მაუსი მაქვს, შემდეგ დავაკლიკო და დაემატება ეს ხაზი. ეს სიმეტრიულად განლაგებული ხაზებია ახლა და სიმეტრიაზე რო გადავიდეთ და დუბოსმოსზე ბევრად უკეთესი ტოპოლოგია აქვს ახლა ამას. ვერც სიმეტრიული და დავუშვათ ფერების დადება, როცა მოგვიწევს უკეთეს შედეგს მივიღებთ. ამის გარდა იქ ცოტა ადგილია დარჩენილი, რადგან ეს ფეხი აღწევს კიდემდე, რომელიც მოხრილობას იწყებს. ამისთვის ისევ გადავიდეთ ამ ფეხზე, გადავიდეთ დაბლ ფოლიზე. Მოუნიშნოთ ვერტექსები. ბოლო ვერტექსებს მოუნიშნე. ცოტა ზემოთ ავწევ კიდევ. ეხა ის constraint-ების ჩართულობა გეტყობა, მაგით არ მუშაობს და მარჯვენა მხარეს აი აქ როგორც ხავთ ისევ edge გვაქვს მოუნიშნე, რა თქმა უნდა none. და ეხა ჩვეულებრივ რა იწევა და წინა ზემოთ მოდელში ავაჭრ სპეხი. ცოტა ბევრი დრო თუ გინდა რომ დავხარჯოთ, შეგვიძლია ეს ფეხი ზუსტად დავაკავშიროთ ამ მოდელს, ზემოთ ამ მოდელს. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს საკმარისია, რომ გადავიდეთ სიმეტრიაზე ხა. ბევრად უკეთესი შედეგი გვექნება, რადგან ადგილი აღარ არის დარჩენილ მათ შორის. Swift Loop-ი ავხსენით. გადავიდეთ შემდეგზე. აი ხა მაგალითად ერთ ფეხზე როცა მოდელირებას ვაკეთებთ, მაგალითად Edit Table Poly-ზე. აგეთა ფეხი გვაქვს შეული და გვინდა რომ ამ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა არ არის საჭირო, მაგრამ მაგალითისთვის გვინდა ეს ვერტექსი მოუნიშნოთ კუთხეში და გავუწიოთ. ამას რა საბოლოო შედეგი იქნება ყველა modifier-თან ერთად ვერ ვხედავთ, მაგრამ space თუ დავაჭერთ ამ შედეგს ნახავთ როგორი შედეგი იქნება. თან ეს ვერტექსის მოუნიშნოთ დატოვებული გვაქვს, მხოლოდ ის სამი ვერტექსია მოუნიშნული და ამის მოძრაობით ჩვენ ხედავთ რა შედეგს ვიღებთ real time-ში, ანუ აწამყო დროში. ეხლა ეს გადავიდე სიმეტრიაზე, data table policy-ზე მომდან დავამატო. ვერტექსები იქნება გაცილების მეტი, იმიტომ რომ როგორც ახსენე, ზემოთა პირველი modifier-ის ქვეშ ის modifier-ი ყველა ქვემოთ modifier-ებს აღიქვამს როგორც ერთ ობიექტად. ამის გარდა ჩვენ როცა სიმეტრიულ modifier-ს ვიყენებთ, მაგალითისთვის თუ გინდა რომ აქეთა ფეხები განსხვავდებოდეს აქეთას, ზემოდან შეგვიძლია Edit Table Poly დავასვათ, როგორც აქ გავაკეთეთ და ისევ ვიმუშაოთ მთლიან ოთხივე მოდელზე, თითქოს ცაცალკე აგვიწყვია. აი მაგალითად ეს ეხა ერთი ფეხი რო შევცვალოთ აქეთ, მხოლოდ ეს ფეხი შეიცვლება, სხვა ფეხებზე არ იმოქმედებს ეს.
რადგან მის დაქვემდებარება მის ამ ენთაბლ ფოლის ქვემოთ არის სიმეტრია და უკვე იცით რატომაც აღიქვას ეს ედით ფოლი ამას ცალკე ფეხად. რადგან ის არის ერთი ობიექტის ნაწილი ამ შემთხვევაში. ანუ მოგლოდ რომ ვთქვათ, მაგალითად თუ ვაწყობთ იარაღს, იარაღი რა თქმა უნდა ორივე მხარეს სიმეტრიული არ არის 100%-ით, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში სიმეტრიულია. თუ ვაწყობთ იარაღის ნახევარს და შემდეგ სიმეტრიას გავუკეთებთ, მაგის ზემოთ შეგვიძლია კიდევ ერთი ედიტაბლ ფოლი დავასვათ, როგორც აქ, და გვერდით ისეთი ნაწილები დავამატოთ მეორე მხარეს, რომელიც მხოლოდ იმ მხარეზე უნდა იყოს. მაგალითისთვის ტყვია საიდანაც უარდება, ანუ ვაზნა საიდანაც უარდება, ის იარაღს მხოლოდ ერთ მხარეს აქვს. და სიმეტრი სანამ სიმეტრიას გამოვიყენებთ იქამდე მაგას არ გავუკეთებთ და სიმეტრიას როცა გამოვიყენებთ მაგის ზემოდან დავადებთ ედიტაბლ ფოლის და შემდეგ მივამაგრებთ იმ ვაზნის ამოსავალთან მოწყობილობას მხოლოდ ერთ მხარეზე. იმედია მიხვდეთ რას გულისხმობ. გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგ მაგალითად დავუშვით ზედაპირი და ჩამოვიდეთ დაბლთ ედიტაბლ ფოლიზე. ან ამ სიმეტრიაზე გადავიდეთ შემდეგ ედიტაბლ ფოლიზე, რადგან დაბალი პოლიგონების რაოდენობა აქვს ჯერ მაინც, მაგრამ სიმეტრიის მაღლა ვართ. დავუშვათ გვინდა შიგნით რაიმე ინსეტის გაკეთება. გადავიდეთ პოლიგონზე. მოვნიშნოთ დავუშვათ ეს რაღაც რაოდენობა. მე შეგვიძლია ხავ ვირჩიოთ ინსეტ ღილაკი. შემდეგნაირად და ბევალ. როდესაც მონიშნული გვაქვს ეს და გვინდა ამის ფორმის შეცვლა, შეგვიძლია რა თქმა უნდა გამოვიყენოთ ინსეტით. მაგრამ როგორც ხედავთ, ძალიან წვრილია შიგნით და ერთი და იგივე ფორმას არ ინარჩუნებს. ანუ ასპექტ რეშიო ფარდობითობას არ ინარჩუნებს, ანუ ფორმა ფარდობითობა იცვლება როგორც ამას ვაპატარებთ. თუ ამის გაკეთება გვინდა, გვირჩევნია ინსეტი ძალიან დაბალი რაოდენობით ავირჩიოთ, აი მაგალითად 0 იყოს თუნდაც ისეთი, ან ცოტა მეტი, ძალიან ცოტათი და scale იარაღი დავაპატარავთ, რადგან scale იარაღი შეინარჩუნებს ფარდობითობასაც. თვითონ ისეთისგან განსხვავებით. ახლა მაგალითად tubos mode-ზე რო გადავიდეთ, ცივი ფორმა იქნება, იმიტომ რომ დამჭერი ხაზები არ გვაქვს. და შეგვიძლია control-ით swift loop-ი ჩავსვათ. აი ამ ადგილებში მაგალითად ხოვი დამჭერი ხაზები აქვს და პროდუქტის ფორმა იქნება. სულ ყოფილი მაინც არ არის, ამიტომ კიდევ ცადოთ. ეს შეიძლება control Z-ით. ერთი ხაზი შეგვიძლია ჩავამატოთ. ერთი აქ. გავცადოთ. აუტნო უკეთეს შედეგი აქვს. ტუბოს მოს iteration-ი აქვს, რომელიც უბრალოდ იგივეს ნიშნავს, რომ ეხა ახალ ტუბოს მოსი დავადოთ ზემოდან, გავორმაგებს მის ეფექტს და უბრალოდ მაგის გამოყენების გარაშე ორიანი შეგვიძლია მივუწოდოთ. ფაქტიურად იგივეა როგორც ორჯერ გამოყენება ტუბოს მოსის. ეხა მეორე უკეთეს ფორმა აქვს ამ მაგიდას. მაგალითად გვინდა რომ დავამატოთ კიდევ რამოდენიმე ბეველი აქ. აუჩეთ პოლიგონი, შემდეგ ბეველ. ესეც პოლიგონი აუჩეთ და მოგწონს დავუშვათ ეს ფორმა. და თუ გვინდა რომ რამოდა აი მაგალითად აქაც გავაკეთოთ ეგ, აქაც და აქაც გვაქვს სტრაფი გზა, როდესაც ბოლო ქმედების გამეორება გვსურს, უბრალოდ დავაჭიროთ ერთ-ერთ ხილაკს, შევიდეთ edit geometry და დავაჭიროთ repeat last, რომელიც გამოიმეორებს ბოლო ქმედებას. და ახაც bevel-ს გავუკეთებს და იმ ადგილებშიც სადაც დავაკლიკებთ ამას. Repeat last ასე შემდეგ. ესეც გამოსადეგარია, რომ ავასწრაფოთ ჩვენი მოდელირება.
ამიტომ დაიმახსოვრეთ ეს როგორ კეთდება. ამ მოდელს არ შევინახავ. ყოველთვის როდესაც მოდელზე მუშაობთ, უმჯობესია გავაკეთოთ კოპირება და ისევე მუშაობთ იმ მოდელზე, რომ პროგრესი არ დაუკარგოთ, რაც გავაკეთეთ. აქან ისეთი რაღაც არ შევცვალოთ, რის გამოსწორებას ვეღარ შევძლებთ დადვილად. ამიტომ ახალ ფაილს გავხსნი, ამას არ შევინახავ. Find reset. Დაუბრუნდეს პირველი სახის Dmax reset-ი. Magalitus raime 5 გავაკეთოთ. Ახლა ის ახსნაც მინდა. Convert to table poly. ეს რომ აღლა უწიოთ ახლა. დავუშვათ თუ მინდა რომ ეს ისევ გავაბრტყელო და ისევ კუბად გადაიქცეს ეს. შემიძლია შევიდე edit geometry-ში და make planar. და ისევ გავასწორებს, მაგრამ make planar ღილაკს როდესაც ვაჭერთ, ის გამოთვლის ამ სახეების მიმართულებას და მათ საშუალოზე დააყენებს სიბრტყეზე. რადგან მათი საშუალო იყო ისევ ცენტრი, მაგითო გაკეთა ეს. ამ შემთხვევაში x ღერძი რო გამოვიყენოთ, ვერტიკალურად გავასწორებს, რადგან x-ი ხდება ეს ჰორიზონტალურია x-ი და ამ ღერძის 90 გრადუსით გავასწორებს ყველაფერს. ამ შემთხვევაში რადგან გვინდა ვერტიკალურად გასწორება, z-ი უნდა ავირჩიოთ. დავაჭიროთ z-ს და z-ის მიმართულებით გავასწორებს. მაგრამ მაგალითისთვის ახლა ეს რო გავთიშოთ და ეს გადავატრიალოთ, და გვინდა ეხა ესე დავუშვათ, როგორც ხედავთ, ისე ჰორიზონტალურად გავჭერთ, მოვაჭრეთ თავი. შეგვიძლია მოვნიშნოთ ის პოლიგონები, რომელიც კიდევ გავაბრტყელოთ. ცოტა კიდე გავატრიალოთ, აი ესე. და გვინდა რომ აი ეს სამი პოლიგონი სიბრტყეში გაიჭრას. ანუ გავბრტყელდეს, ასე ვთქვათ. ეხა რა ვირჩიოთ? ამ შემთხვევაში ჭირდება ისევ z-ი, z-ზე რო გავასწოროთ ესე. და რო დავაჭიროთ z, მაინც ისე გავასწოროს, როგორც აქამდე გავასწორებდი. და უკვე ახსენე მაქვს ეს როგორ შეგვიძლია გამოასწოროთ. თუ გვინდა რომ 3-მდე მაქსმა დაივიწყოს მოქმედებები, რაც მოდიფაიერებამდე გავაკეთეთ, მაგალითად, რომელიც არის rotation scale-ის შემდეგ, უნდა შევიდეთ აი აქ utilities reset x4. და reset selected. ეხა რო ისევ გადავიდეთ modifier-ში, ეხა თუ დავამატებთ editable polys, მოუნიშნით აი ამ პოლიგონებს და დავაჭერთ make planers z ღერძზე. ეხა გავასწორებთ ისე როგორც გვინდოდა ჩვენ მოდელს. მადლობა ყურადღებისთვის. ამ ვიდეოში ახსენეთ საკმაოდ გამოსადეგარი იარაღები და შემდეგი ვიდეოდან უკვე დავიწყებთ 3D მოდელირების ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტის ახსნას, რომელიც არის ტოპოლოგია და edge flow. და სხვადასხვა ტექნიკები ჩვენი მოდელების გამოსასწორებლად. ამისთვის აუცილებლად გამოიწერეთ არხი, რო არ გამოგჩნდეს ვიდეოები და მომავალში ხვდებით.